ბატონო დარებანო იძესთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენი სასაუბრო თემა ონლაინ სესხები და მათ შესაძლო რეგულირება ბატონო და გამარჯობა ხომ გესმით ახლა ჩემი მისმის მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ ბატონო და პირველ რიგში რა არის ის კონკრეტული შეზღუდვები რასაც განიხილავთ ონლაინ სესხებთან მიმართებით ონლაინ სესხების მიმართულებით ცუდი არის საერთოდ რეგულაცია არ არსებობს. ანუ ფაქტობრივად ეს მიმართულება ყოველგვარი რეგულაციის გარეშე დარჩენილი, რაც ბუნებრივია აზრალებს როგორც მოხარელებს, ასევე მთლიანად პროცესს აზრალებს. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში უნდა გავაკეთოს, ამის გარკვეული მზადება არის, მაგალითად ჩვენ ახლა 16 მაისს გვაქვს შეხვედრები სოფლიო ბანკთანაც, გქონდათ ადრე. ანუ გარკვეული თქვათ პრაქტიკასთან დაკავშირებით ინფორმაცია გვაქვს, ვიცი რომ თავრობაც ამზადებს თქვათ გარკვეულ წინადადებებს და მაქვს იმედი რომ თქვათ ამოწვევის პარლამენტის დროს შესაძლებელია, რადგან საკითხი საკმაოდ რთულია და თქვათ დარეგულირების გარეშე ამ მიმართულების ყოფნა სწორი არ არის. დიახ, აი რა იწვევს ამ სირთულეს? ეს არის ძალიან ერთ-ერთი ალბათ მთავარი საკითხი. ანუ შეგვიძლია თუ არა ვთქვა, რომ აი იგივე შენელებული ეკონომიკური ზრდა, იგივე ლარის გაუფასურება, ანუ აი ეს თემებიც დაედო საფუძვლად და ეს ფაქტორებიც დაედო საფუძვლად იმას, რომ ონლაინ სესხების მოხმარება არის გაზრდილი და შესაბამისად აქედან გამოწვეული პრობლემებიც. ზოგადად ცუდად გავიგე შეკითხვა, თუმცა თუ სწორად გავიგე, გიპასუხებ, რომ ბუნებრივია, როცა ქვეყანაში ასეთი ეკონომიკური მდგომარეობა და ადამიანთა მდგომარეობა ვთქვათ ძიმეა, ამ დროს ვთქვათ საჭიროების მიხედვით ადამიანები ხშირად არ იღებენ ხოლმე ლოგიკურ და სრულგადაწყვეტილებებს და ისინი ისეთ სახის ხელშეკრულებებს აფორმებენ, რომლებიც მათთვის შემდგომ საკმაოდ დამზიანებელია, მით უმეტეს თუ მივიღებთ ხედველობაში იმასაც, რომ ადამიანთა ის ნაწილი, რომელიც ონლაინ სესხებით სარგებლობს ძირითადად იმ პერიოდში, რა პერიოდში ეს უნდა დაფარო, ამას ვერ ახერხებენ და ამის შემდეგ ხვდებიან ვთქვათ ამ საკმაოდ სერიოზული ვთქვათ პრობლემების წინაშე უკვე ჩვენთან ვთქვათ ეფექტური პროცენტი რო ენგარიშო ხშირად 600 და 1000 პროცენტზეც კი ადის, რა თქმა უნდა არის არის აქვე ძალიან რთული. ამიტომაც სწორედ რეგულაცია საჭირო, რომ დავადგინოთ შესაბამისი გონირული ჭერი, ასევე ვთქვათ გავსაზღვროთ გარკვეულწილად იმ დღეთა რაოდენობა, როცა უნდა ირიცხებოდეს სხვა საჯარიმო სანქციები და ასევე შესაბამისი ძალიან ბევრი მიმართულება, ეს არ იქნება არ არის იოლითება, ჩვენ ახლა შევისწავლეთ ვთქვათ პრაქტიკა, რაც არის ევროპის სამყარო ქვეყნებში და ასევე ჩვენს უახლოეს ვთქვათ პოსტსაბჭოთა ვთქვათ ბალტიისპირეთში რეგულაციები სხვადასხვა ხარისხი არსებობს, არსებობს უდა მკაცრი რეგულაცია, რაც არის მაგალითად ესტონეთში, არსებობს უდა უფრო ბილი რეჟიმი, მაგრამ ჩვენ ფაქტობრივად ეს მთლიანად ვთქვათ მიშვებული გვაქვს დინებაზე და დიახ, ბატონო ნოდარ. კონტროლული რეგულაცია არის საჭირო. თქვენ ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე რიას აუცილებლობაზე, ანუ რეგულირების გავლენის წინასწარ შეფასებაზე. ამ შემთხვევაში თუ უნდა ველოდოთ ამ ტიპის დოკუმენტს და უკვე არსებობს თუ არა ამ ტიპის დოკუმენტი და ეყრდნობით თუ არა თქვენ კონკრეტულ სტატისტიკას, მათ შორის რომელიც აჩვენებს მაგალითად რომელ ფენებში არის უფრო მეტად გაუარესებული, უფრო მეტია ესე ვთქვათ დაზარალებული თუ უფრო ნაკლები და ასე შემდეგ. ეს სტატისტიკა და ეს რიცხვი ხვები და რია რაც მთავარია თუ გაქვთ უკვე ხელთ. კარგით, ჯერ რიაზე ვისაუბროთ. რიაზ მიმართულებით ვთქვათ ამ წლების განმავლობაში სერიოზული მუშაობა კი წავიდა, მაგრამ სამწუხაროდ რაღაცნაირად თითქოს შეფერხებული ვართ. აქ ერთი მიმართულება, სადაც ევროკავშირი მუშაობს, იუსტიციის სამინისტროა ვთქვათ ძირითადი ადგილი საიდანაც და მეორე სადაც ვთქვათ იუსაიდია და ვთქვათ ამ მიმართულებაში თავრობაც არის ჩართული. სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ რაღაც ვთქვათ მნიშვნელოვანი ძრავა ბოლო პერიოდების განმავლობაში ვერ ხედავ. რია ერთადერთი ახლა რაც არის, ჩვენ არ გვაქვს კანონისმიერი რიას ვალდებულება, თუმცა ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი, რომელიც დღეს მესამე მოსმენით გავარ, იქ ჩვენიერად გაკეთებულია რია და ონლაინ სესხებთან დაკავშირებით რა სურათია ბატონო ნოდარ? რჩება სულის დაბეჭდილება. კი, კიდევ ამბობ, რიას ამას თუ მიუვათ იმ კუთხით, რომ ყველა კანონპროექტი უნდა იყოს წარმოდგენილი, რია რა არის, რომ
იყოს კარგად დათვლილი გზავნილი ინტერნეტი და ძალიან ხშირად გვესმის რომ ამ რეგულაციამ შეიძლება ზოგადად გაზარდოს საპროცენტო განაკვეთები ანუ სასხები კიდევ უფრო მეტად გააძვიროს რაც დამეთანხმებით ქვეყანაში სადაც ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არის პრობლემა და ონლაინ სასხების რეგულაციას გულისხმობ ამ შემთხვევაში რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენი საუბრის მთავარ თემაზე ამან შეიძლება სასხები გააძვიროს რაღა უნდა გაზარდოს კიდევ კიდევ რაღა უნდა გაზარდოს ისედაც ამხელა და საკმაოდ მაღალი ციფრებია ვთქვათ საპროცენტო ციფრები და რაღა უნდა გაზარდოს აგვიპირიქით კიდევ უფრო ჩვენ გვჭირდება მოხმარებელთა უფლებებისაც უნდა გვჭირდება ხედავთ ის ბიზნესი ახლა ძირითადად ეს არის გარდა შემოსული თანხები თუ ეს მიიმართება იმ რეჟიმში ა რეჟიმშიაც რეგულაცია დააწესებს ეს არ იქნება ხიბად მე არ ვამბობ რომ ჩვენ წავიდეთ იმით რომ გავაუქმოთ ყველანაირი ასეთი თქვა ორგანიზაციები არ ამბობს და არას მე ვფიქრობ რომ სწორ რეგულაცია აი მაგალითად ორ მაგალითს მოვიყვარ მაგალითად სლოვაკეთში არის რომ ესე იგი ქვეყანაში არსებულ თქვა საპროცენტო განაკვეთზე საშუალო საპროცენტო განაკვეთზე ორჯერ მეტი არ უნდა იყოს თქვა 15%-ია 30%-ზე მეტი ჭერი არ იქნება მაგალითად ესტონეთში არის რომ 180%-ზე მეტი არ შეიძლება კარგით ნახოთ საბოლოო ჯამში რა სახით ჩამოყალიბდება ეს რეგულაციები და ისევ ალბათ იქნებით ჩვენი სტუმარი როდესაც უკვე კონკრეტული რეგულაციები გვექნება ხელთ ძალიან დიდი მადლობა რომ ერთვებოდით პირდაპირ ეთერში სიამოვნებით ჩვენ ქუთაისიდან მადლობა სიამოვნებით მე ფიქრობ რომ შეიძლება ამ მოწვევის პარლამენტში ამის დასრულება ეს იყო ნოდარ ებანოიძე პირდაპირ ხაზზე ქუთაისიდან